საფეხბურთო მსოფლიო ჩემპიონატი უკვე დაწყებულია და მასთან ერთად მსოფლიოს ერთ-ერთი ყველაზე მასშტაბური საფეხბურთო კამპანიაც FIFA-სა და Coca-Cola-ს მრავალწლიანი პარტნიორობის ფარგლებში საქართველოს გლობალური საფეხბურთო ზეიმის ნაწილი გახდა და კომპანია Coca-Cola Bottlers Georgia-მ FIFA World Cup 2026-სადმი მიძღვნილი სპეციალური კამპანია წამოიწყო, რომელიც ფეხბურთის გულშემატკივრებს გამორჩეულ მრავალფეროვან აქტივობებს, პრიზებს და განსაკუთრებულ შესაძლებლობებს თავაზობს. ხო და რა ელოდებათ მომხმარებლებს და როგორ შეუძლიათ მსოფლიო ჩემპიონატის ემოციების გაზიარება? ირაკლი მოდებაძის სიუჟეტი ვნახოთ. რა მაგარი თამაშია! უდიდესი საფეხბურთო ღონისძიებები Coca-Cola-ს გარეშე უკვე წარმოუდგენელია და არც წლევანდელი მსოფლიოს ჩემპიონატის გლობალური საფეხბურთო კამპანიაა გამონაკლისი, რომელიც მსოფლიო მასშტაბით მილიონობით გულშემატკივარს აერთიანებს, ხოლო საქართველოში ამ საფეხბურთო ზეიმს განსაკუთრებული მასშტაბი აქვს. კომპანია Coca-Cola Bottlers Georgia-მ FIFA World Cup 2026-ის ფარგლებში გრანდიოზული კამპანია დაიწყო, რომელიც ქართველ მომხმარებლებს მსოფლიოს ჩემპიონატის ემოციების უშუალოდ გაზიარების შესაძლებლობას აძლევს. როგორც კომპანიაში აცხადებენ, კამპანია იმითაც არის გამორჩეული, რომ გავლენას ახდენს მომხმარებლის ცხოვრების ხარისხზე და უზრუნველყოფს მათთვის კომფორტის შექმნას. FIFA-სა და Coca-Cola-ს მრავალწლიანი პარტნიორობა მსოფლიო სპორტში ერთ-ერთ ყველაზე წარმატებულ კოლაბორაციად ითვლება. სწორედ ამ პარტნიორობის ფარგლებში საქართველოს ბაზარზე ფეხბურთის მოყვარულებს სპეციალური აქტივობები, გათამაშებები და მრავალფეროვანი პრიზები ელოდებათ. კერძოდ კი 1 ივნისიდან 18 ივლისის ჩათვლით მომხმარებლებს შესაძლებლობა აქვთ Coca-Cola-ს მასშტაბურ საპრიზო კამპანიაში ჩაერთონ და ისეთი პრიზები მიიღონ, რომელიც ემოციური თვალსაზრისით საფეხბურთო მსოფლიოს ჩემპიონატის მასშტაბს შეესაბამება, მომხმარებლების ცხოვრების ხარისხზე გავლენას ახდენს და მათთვის კომფორტს ქმნის. მომხმარებელმა ამისათვის საჭიროა შეიძინოს Coca-Cola-ს ან Fanta სპეციალური ყვითელი თავსახურით გამოშვებული პროდუქცია, ჩამოტვირთოს აპლიკაცია Coca-Cola Rewards Georgia და თავსახურის ქვეშ მოთავსებული უნიკალური კოდი სისტემაში დაარეგისტრიროს. თითოეული შეყვანილი კოდი გათამაშების ერთი ბილეთია. ფინალი 19 ივლისს გაიმართება. გამარჯვებულები პირდაპირ ეთერში გამოვლინდებიან სპორტული მაუწყებლის სეტანტას სატელევიზიო და ციფრულ პლატფორმებზე, ასევე Coca-Cola Bottlers Georgia-სა და Kia Georgia-ს სოციალური ქსელების მეშვეობით. ესეთი ისტორიული ფაქტის და ღონისძიების აღსანიშნავად Coca-Cola Bottlers Georgia-მ დაანონსა ყველაზე დიდი სასპონსორო კამპანია და სარეკლამო კამპანია, რომელიც მოიაზრებს ყველაზე დიდ გათამაშებას და გათამაშებაში რეალურად მომხმარებელს შეუძლია მიიღოს ისეთი გრანდიოზული პრიზები, რომელიც ესეთ ისტორიულ ღონისძიებას შეესაბამება. კამპანიაში მონაწილეობის მიღება ძალიან მარტივი არის, მომხმარებელს შეუძლია შეიძინოს Coca-Cola კლასიკური, უშაქრო, ფანტა ბროწეული და ფანტა ფორთოხალი, უკვე ფანტას შაერთოთ ჩვენ საპრიზო გათამაშებაში და აღმოაჩინოს თავსახურის ქვეშ დატანილი 10 ციფრა კოდი, რომლის აპლიკაციაში შეყვანის შემდეგ უკვე მიიღებს გათამაშების ერთ ბილეთს. რეალურად ყოველი შეყვანილი 10 ციფრა კოდი ერთი გათამაშების ბილეთი არის და ამავდროულად ყოველ შეყვანილ კოდზე მომხმარებელი აგროვებს ქულებს, რომლის გადაცვლა შეუძლია ნებისმიერ მომენტში სასაჩუქრე ვაუჩერებში. მთავარი გრანდიოზული პრიზი არის სრულიად ელექტროავტომობილი Kia-სგან. კამპანიის მთავარი პრიზი Kia EV6 GT Line-ი თანამედროვე ელექტრომობილების ერთ-ერთი ყველაზე წარმატებული მოდელია. EV6 Kia-ს პირველი სრულად ელექტროავტომობილია. ეს ავტომობილი თავიდანვე მხოლოდ ელექტროპლატფორმისთვის შეიქმნა, რაც მას უფრო მეტ სივრცეს, კომფორტსა და ეფექტიანობას ანიჭებს. იგი ერთი დამუხტვით 455 კილომეტრის გავლას ახერხებს, ხოლო სწრაფი დამუხტვის ტექნოლოგიის წყალობით ბატარეის 80%-მდე შევსება მხოლოდ 18 წუთშია შესაძლებელი. მოდელს საერთაშორისო ბაზარზე 30-ზე მეტი პრესტიჟული ჯილდო აქვს მიღებული, მათ შორის ევროპის წლის საუკეთესო ავტომობილის ტიტული. Kia საქართველო ნამდვილად ქმნის საქართველოს ბაზარზე ფლობის განსხვავებულ გამოცდილებას. ჩვენი მთავარი ღირებულებაა სანდოობა, გამჭვირვალობა და მომხმარებელზე ორიენტირებული მიდგომები. გვინდა და ვცდილობთ, რომ Kia საქართველოსთან ურთიერთობის ყოველი ეტაპი იყოს მარტივი, გასაგები და სასიამოვნო. ამ ზაფხულის ერთ-ერთი მთავარი სიახლეა ჩვენი Coca-Cola-სთან პარტნიორობა. Kia გლობალურად მსოფლიო ჩემპიონატის ოფიციალური პარტნიორია უკვე წლებია და ერთ-ერთი მთავარი გლობალური პარტნიორია ასევე Coca-Cola. სწორედ ამ საერთო ღირებულებებმა გაგვაერთიანა და საქართველოში ჩვენს მომხმარებლებს ვთავაზობთ უნიკალურ შესაძლებლობას მოიგონ ევროპის ერთ-ერთი ყველაზე წარმატებული და აღიარებული სრულად ელექტრომობილი Kia EV6. აღსანიშნავია, რომ კამპანია მხოლოდ ფინალური გათამაშებით არ შემოიფარგლება. მთელი მსოფლიოს ჩემპიონატის განმავლობაში მომხმარებლებს აპლიკაციაში დამატებითი აქტივობები დახვდებათ. Coca-Cola-ს მსოფლიოს ჩემპიონატის კამპანია კიდევ ერთხელ აერთიანებს ფეხბურთს, ტექნოლოგიებსა და გართობას, რათა ქართველი გულშემატკივრებისთვის მსოფლიო ფეხბურთის ყველაზე დიდი ზეიმი კიდევ უფრო ემოციური და დასამახსოვრებელი გახადოს.